Es seu magra de gavotă, seu amal. Es seu tamni amitac, es tkânză pinkrebna, i tevo desme muașură, toate să nară, i tevo desme și amamști. Ase țipne. Pentru că nu-i fac, tu ergiuiță, tkânză oțnete. Ყოველი ღამე თეთრად ბუდება, ყოველი წუთი და ის სიზრე, ჩემს ხილვაზე უმალვე მდნები თქვი აგდი, მე ვსძივარ და მან ამებს უთვლი უთვლი იმწაყობს, თქვენზე ფიქრში უქმადე გალებს. იმან წამებს უთვლი საუკუნოდ რომ მოაქვდე თავი, სანამ სიცოცხლეზე ფარდები მოდი, მალე გულს მოუშუშედ ის მწველი და ტანჯველი შხამი, რომელიც თქვენს სიყვარულს თანს დევდა ვალა. Mes sicot să zarme cu palba de sarte la dvara. Să ne vedem, sicot să hali varme tali și tavan colo. Când tu ești la tu mi sunt nepoda, cam de ne adică, o ce sunt moașul, toate se mara. Tor am sic de limo mi s-a gest, când se picre va fa, se va gra de la mutre, se va mama, da, palați, când se viuță, a se ține. Solidar, mă gândesc. Შენამო კორძი დამშვიდდი გასხულ და ტირ დაწორეცხლებლები გუგებია რა და რავიც მე და შენ ასე ხომ არასდროს ვიყავ გიგებდი შენამო კაბა და ფატა და როდემდე ვიდა გეყო სანამდე ვიტიროთ სანამდე ვბოდავდეთ გამთელოს გაგთელოს გაგოთელოს ეგაა შენამო სულ ორი პატარა ბეჭედი უარეთ ისტუმრებ ტირი და ასე მე ჩემ თავს ამ ჯვარზე ვაჭედი ოდეს ვექსმენია კიბო ან სიმსიმ ცოლად არ მოგიყვან და არა იმიტომ რომ ჩემი უჭერ რომ სახლის მრცხვენია რაც უნდა იდარდო იგლობო იტოდო ჩემს გულში დაგდების ყო ხერიე მოცილდა ცოდვილებს გამოჭრი კიდობა სრემლები ფიქრებში მტანჯავენ დადიან რა გითხრა შემინდე კიბო მოცო არეშველება მე ოთხე სტადია ძაძებში ჩასმული არ მინდა დაგადნო მამა დამირჩეს არმი და ორი ხრმა ბავშვი და იცოდა რომ ცოლად არასდროს მოგიყვა. ნეკნები გავს ძალიან სუსტი. შიშო გამზამ თარს ვერ გადაიდა. ცოდება შენს შორიდან მოცელი და მამა შენს საფლავთან იყავ. კიდა მიუშვა ყველა სადავე რომ დაიწყვიტო ნერვი თითებით და გინდა წერო ამას თანავე შენს ცხოვრებაზე შერეკილებით რომ ყველა დილა არიცხებოდეს მარცხნა ფერზე წამოდგომათი რომ მიმძიმებდეს მივიწყებული ოქროს ბეჭედი მაქსეს არათიც მაგრამ ეს დილა მხოლოდ მითია გახარ საპალთან შორის თუ ახლოს და გინდა შენმა სუსტმა თითებმა ახალი ლექსი მშობია ბათუმელი მოსწავლეები, სალომე ზეგანიშვილი და სალომე ახალაძე. ასევე მაგალითად მოწყენდება და შემოთავაზება, რომ ჩვენ ფოთოლ ახალგაზრდებს და ეს საღამო ბათუმის საჯარო ხოს და რა თქმა უნდა დავთანხმდით, ბათუმში მაინდამაინც იმდოდოთ, რომ ქალაქი არის ძალიან კარგი, ძალიან თბილი, მოყვარული პოეზიის, პროზის, ხელოვანი ადამიანების და ჩვენს გარემო შეგვეყვება ესეთი, რომ ყველა რა კომპლექსობის თავი